მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმე კასთან. დღეს ჩვენი სტუმარია სცენარისტი გიორგი ჯაინიძე. როგორ ახარ გიორგი? კარგად, მადლობთ გილოცავთ ხალხს თქვენს მაყურებელს და ვუსურვებ თუ რამე კარგი გეგმა აქვთ ამ წელს, ხელი არ შეეშალოს რამე გარემო პირობებს. შეჩემანალა რას ნიშნავს, როგორ იცი შენ? აბრევიატურა ერთგვარი. შეჩემანალა, აი ერთგვარი, არა ნალა, რატო ემატება როგორ? ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ინტუიციით ვგრძნობ, რომ აღმოსავლეთ საქართველოს რამე სიტყვა თუ არის აი ქართულ სლენგში, რის მნიშვნელობაც არ იცი ზუსტად. კი, რომელი? ტრამპა, ცუმპა. ხო არის ეგეთ, გამიგია და თითქოს იმისკენ მიდის რაღაც ტაშფანდური ზარზემი, რაღაც ეგეთი უნდა იყოს, მაგრამ რა დროს გაჩნდა და კონკრეტულად როგორი ტიპის ზეიმს ნიშნავს, არ ვიცი. აი საბჭოთა კავშირში რო ცხოვრობდე, ვინ იქნებოდი? საბჭოთა კავშირში ეგრე ხო ვერ ირჩევდი. რო დავამთავრებდი უმაღლეს სასწავლებელს, სადაც გამანაწილებდნენ, იქ ვიქნებოდი. ხო, აი სადაც გამანაწილებდნენ, როგორ ფიქრობ? აი წაგირებდა. და რაღაცნაირად დეკანს ამდენ ფულს მიცემდი, ახლა მაშინ ეგრე ხდებოდა. ქართული იუმორისტული გადაცემები თუ მოგწონს? მოიცა, ეხა ეგ პროვოკაციული შეკითხვა. ქართული უმოესტო გადაცემებში შეგიძლიათ სასაცილო რაღაცები იპოვოთ. აჰა. რომელში შეგვიძლია რომ იპოვოთ? ყველა შეგონ ზოგს დიდხანს უნდა ელოდო უფრო და ზოგში მალე შეგხვდა. აი ქუთაისელი ხარ ხო შენ? დიახ. აი ქუთაისის შესასვლელში და გასასვლელში რას წააწერდი აბრებს? რაც აწერია. შესასვლელით დავიწყოთ. შესასვლელში ქუთაისია წერია და მე მგონი საკმარისია. გასასვლელში? გასასვლელში გააჩნია რომელი გასასვლელია. ყველაზე პოპულარული გასასვლელი არის იქ ბათუმისკენ რაც არის და იქ ან ქვიტირი, ან ფარცხანაყანები აწერია და დავტოვებდი. ხა თუ ახალი ის არ მიიღეს თვითმართველობის კანონი და სხვა რამე არ ჩააკვეხეს მან. ეს ქუთაისის მერის კაბინეტი ნაკურთხია, როგორ ფიქრობ? რატო ცვიცლება ესე ხშირად? საკურთხებელი ხო არ არის? არ გამოვრიცხავ, რომ იმდენი მერი ყავდა ქუთაისში, რომელიმე მაკურთხებინა კიდეც. ვერ უკურთხებია კარგად. გააჩნია, იმიტომ რომ იქ ზოგიერთ სიცხლის ამარც საქმე იყო აღწული ზოგზე, ზოგი ისე გადარჩა და პოლიტიკური კარიერის მხრივ შეიძლება ვერა, მაგრამ ზოგი სიცხო საქმეა, რომ არ დაგიჭირონ, ისე წამოხვიდე იქ. ყველაზე მაგარი ქუთაისელი ვინ არის შენთვის? დავით აღმაშენებელს თუ არ ჩავთვლით, მაშინ მედე არა, ერთი კალი, ერთი კაცი რო თქვა. თუმცა სადავო ხო გვედავებიან სხვა ქალაქებიც, მაგრამ შენთვის ქუთაისელი. შენთვის ქუთაისლები არის. ე ბავშვობაში ვიზე ეგეცინებოდა ყველაზე მაგრა, რომ მსახიობზე. მაინდა მაინც კინოებს და მულტფილმებს ვერ უყურებდი ბავშვობაში. რატო? ეძინებოდა ხოლმე ტელევიზორთან. რაც უნდა ყოფილიყო, გეძინებოდა. ფეხბურთებზე არა. და კინოებზე კი, ძალიან ცოტა ფილმი მაქვს ნანახი და მულტფილმებს. ხაპრებსაც არ მეკითხავდნენ მაინდა მაინც და მე ნუ დუმბაძეზე მაგრამ ეცინებდა რომ კითხულობდი ხოლმე. რისი გაყიდო არ შეიძლება შენთვის? რას არ გაყიდი არასდროს? ან რა არ უნდა გაყიდოს ადამიანს? მეორე ადამიანი არ უნდა გაყიდოს ტყუეთ, რაც გვახასიათებდა რამდენიმე ასწლეულის მანძილზე ქართველებს და მე ხო ცუდია თითქოს კარგი მაგაში რა უნდა იყოს, მაგრამ ვიღაცემა კარგი ციპოვის მაგაში. იმიტომ ხშირ შემთხვევაში ტყუედ ცხოვრება ეს სტამბოლი იქნებოდა თუ ალექსანდრია თუ რაღაც უფრო კარგი პერსპექტივა იყო ვიდრე აქ თავისუფლად ცხოვრება. შეიძლება რომ უინტელექტო ადამიანს ჰქონდეს კაი უმორი.
დაახლოებით როგორ არის ისი გაჩერებული საათი რო ორჯერ სწორ დროს აჩვენებს შეიძლება დაამთხვიოს სადღაც თორე It's no pie gets winner, so intellectus, which is guy humor. Is that's not comes as Gamitsinia, if it's not my cargi humor, Rokada. Romani President Imoxon, the Sakartos. What he went on the Ritimoxon, upset, hot hues, aux cargi, that's all the Mara mind to pro cargi. What he went. გააკეთა ის როგორ გითხრათ მთლიანობაში 4-ვეს მიყავდა საქართველოს სწორი მიმართულება. რატომ ვერ მიიყვანა? იმიტომ რომ არ არის ადვილი მისაყვანი ხა ჩვენ რეგიონში მცხოვრები ესეთი ხალხით დასახლებული და ესეთი მეზობლებით გარშემორტყმული ქვეყნის სწრაფად მიყვანა დანიშნულების ადგილზე რთულია. და შენ რო იყო პრეზიდენტი ღირსების ორდენს ვის მიცემდი? ერთ კაცს პირველს ის გადავცემდი. აი ხო არჩევნებით უნდა გავხდე. პირველი ვინც მივიდა არჩევნებზე დილი რო გაიხსნა 8 საათზე. იმ სოფლიოს ყველაზე ლამაზი გეი ვინ არის? ლამაზი ხო ის ცოტა საკამათო საკითხია. ნუ შენ ვინ მოგწონს ვიზუალურად? აი ისა. გაქცევაში მთავარ როლში ვინც იყო? გავიხსენო სახე. ვენტვორთ მილერი. და ყველაზე სასაცილო პოლიტიკოსი? ცოტა რთულია სარჩევია. უფრო მე ახსენდება ესა თუ ის სასაცილო მომენტი ამ თუ იმ პოლიტიკოს ცხოვრებიდან, ამიტომ დიდი კონკურენცია მათ. აჰა. და ქართული მედია თუ მოგწონს? ბეჭდური არა, სატელევიზიო არა, რადიოში კიდე არის შანსი რომ კარგი იყოს და არ მოსმენ. ინტერნეტ მედია კიდე არის უფრო თავისუფალი, იმიტომ რომ ინტერნეტში უფრო ნაკლები შანსია რომ გიპოვონ, ამოიფარო რაღაცას და უფრო თქვა სიმართლე. თუმცა იქაც არის ბევრი უკუღმართი ძახან ახლა ინტერნეტი იმდენად უკვე გავრცელებულია ჩვენთან რომ ყველა ხელი მიუწვდება რაც უნდა ის დაწეროს. იქაც ბევრი სისულელე ხდება, მაგრამ იქ უფრო დიდი შანსია რომ ადამიანმა თქვა სათქმელი. აი ქართლის მამის არჩევნები რო იყოს, ვის მიცემდი ხმას? ვისი სახე რო ქონდეს? ვა, кай კითხვა. რაღაცა მზრუნველი სახე უნდა ქონდეს, ხო? არა, დაფიქრეული შუბზე ღარები უნდა ქონდეს. ცოტა თვალები ისეთი. ისინი უნდა ქონდეს, აქ ჯიბეები. ცოტა მოულელი კაციც უნდა იყოს. რატო მოულელი, რატო უნდა? ა? მოულელი რატო უნდა? იმიტომ რომ ქართლში იმენ საქმეა საკეთებელი, რომ საკუთარ თავს არ დარჩება ბევრი დრო რა. ყველაზე ცუდი ქართველი ფეხბურთელი ვინ არის შენთვის? ყველაზე ცუდი? მანდაც რამდენიმე მიმართულებაა, მაგალითად ერთხელ უყურებდი საქართველოს ნაკრები სამხანაგურ თამაში იყო და თამაში წინ ხო იმსვერია, ნახო უნდა ჩამოვატარონ ეს ახლო კადრით და 90-იან წლებში ეს ქართული საქართველოს ნაკრები იყო რაღაც დაوارცხნილ მოწესრიგებული ბიჭები თამაშობდნენ. მოედანზე რა ხდებოდა ერთი, მანამდე ხო საქმეა სანამ თამაში დაიწყება. Ну, кецбаიას გადაპარსული თავი. ყოველა შვის რაღაცა წასმული. ზოგს სახე ქონდა ტიპაჟი და ამ 11 კაცში ერთი იყო ამ მომხტარი გაბურძმო გაუბარსაო სრულიად მოულელია ფეხბურთელი ორი ნომერი იყო სახელი და გვარიც ბუზე ეწებოდა მე საქმე ბუზე ხო და ისი თამაშით ვის გამოარჩევდი თამაშით
ეხა ეს აბსოლუტური სულელი არ ყავდა არავინ, მაგრამ რამდენიმე სულელე მაქვს, აი თუნდაც ეხა კანკავამ რო თავი გაიგდო და რატომ ვასტაშრო და უკრა ხალხმა ფინეთთან. იგივე მანამდე ეხვიაშუმა გააკეთა 1-10 წლით ადრე გოლი რო გაიტანა და ახთა გაიხადა ყველაფერი და გააგდეს. ასეთ სულელეები არ ეკადრება ნაკრების ფეხბურთელებს. ეს სტადიონზე რა გაგიგია ყველაზე სასაცილო? ყველაზე სასაცილო ტრიბუნებზე. მახსოვს ქუთაისი უყურებდი, ფოთის კოლხეთს ხდებოდა ქუთაისის დერბი 90-იანი წლებია და კოლხეთს თამაშობდა კიკლიაშვილი ეგეთ ფეხბურთელი, მანამდე ტორპედოში თამაშობდა. მეილოტი მაღალი ფეხბურთელი იყო, ლენინა ხევანიშვილი. ისეთ ფეხბურთელი ერთ თამაში ერთხელ მაინც რაღაცა სახიფათოს შვებოდა. ხო და ისე მოხდა რომ ფოთელებმა გაუტანეს გოლი ტორპედოს და დაიწყეს დროის გაყვანა და ეს კიკლიაშვილიც რაღაც პირველი შანსი როგორც კი მეცა წაიქცა და აღარ დგება რა. ხო და წამოიზლაზნა ფოთის გუნდის ის ექიმი და წავიდა ნელა იქ რაღაცა უმკურნალა ის წამოდგა გარბის უკვე ეს უკან ნელა ბრუნდება და რომ უახლოდა თავის გამს ვიღაცა წამოდგა ქუთაისზე ზემოდან და სერიოზულ სახით ეგ გადარჩება ექიმ. სოფლიო ჩემპიონი ვინ გახდება, როგორ ფიქრობ? ფეხბურთი? აჰა. მე მინდა რომ ისე ევროპული გუნდი გახდეს, მაგრამ ვის გულ შემატკივრობში? გერმანიას. აჰა. აა, შანსი, როგორ ფიქრობ? შანსი როგორ არა აქვს, რო გადახედო ბოლო 10 ჩემპიონატზე გერმანიის შედეგებს, სულ სადღაც 4-ეულამდე. აჰა. ერთ ორ შემთხვევაში ბულგარეთთან გამოვარდნას თუ არ ჩავთვლით, თუ ქონდა შანსი. აი კინოები არა მაქვს ბევრი ნანახიო და რაც გაქვს, აი რომელი კომედია მოგწონს ქართული ყველაზე მეტად? და ცისფერი მთები, ანუ დაუჯერებელი ამბავი მომწონს. აი ბოლო დროს გადაღებული პირველი მერცხალიც მომწონს. აი ბოლო დროს რო იღებენ რაღაც კომედიებს, რატო გამოდის ესე ცუდი? ცუდი რატო გამოდის უკვე? აი ბოლო დროს გადაღებული კომედია. თქვენ ცუდში გულისხმობთ არასასაცილოს? არასასაცილოს, კი. ხო, იმიტომ რომ ახლა შეიცვალა უკვე კონიუნქტურა ბაზარზე. აი ხა სასაცილოებით კი არის ზომება ფილმი. იზომება იმით რამდენ ფულს გააკეთებს და ამ მიმართულებით ისინი აკეთებენ იმდენ ფულს, რომ კიდე იღებენ და ანუ პირველმა თუ არ გაამართლა, მეორე სხვა არ გადაიღებს. ანუ ამ ბიზნესშიც რაღაც კანონზომიერება მოქმედებს. ისე არ არის, რომ თქვენ რახან არ მოგწონთ, ეს არ ვარგა. და უბრალოდ არ ვარგა შეიძლება, მაგრამ არსებობის უფლება არა აქვს, ეგრე ვერიტო. ეს საქართველოს ისტორიაში რა არის ყველაზე დიდი ტყუილი? რომელი მონაკვეთი ან რომელი ფაქტი? ო ყველაზე დიდი ტყუილი იცი რა? აჰა. ეხა ჰიმში რაც გვიწერია, ორ ზღვას შუა რო წინდება ჩვენი ვარსკვლავი. იმიტომ რომ უახლოესი ზღვა აღმოსავლეთ გეოგრაფიულად არის ყვითელი ზღვა ჩინეთთან, მანამდე არაფერი ზღვა არ არის. თუ კარგად დაუფიქრდები, ყველაზე დიდი ტყუილი გვაქვს ჰიმში და ყველაზე დიდი გაბუქებული ადგილი. კანონიერ ქურდობაზე არ უცნებობდი ბავშვობაში? ბავშვობაში მეშინოდა სისხლის, ამიტომ კანონიერ ქურდობაზე, ექიმობაზე, პოლიციელობაზე არ უცნებობდი. ეხაც მაინდამაინც არ მეყვარს სისხლს ხედა. ყველაზე უსარგებლო ნივთი რა არის შენთვის? სხვათაშორის ცოტახანი ვიყავი. მე და ვახტანგიშვილს ჰქონდა გართობა ეგეთი, რომ თუ სანამ წავიდოდით იქიდან ერთმანეთისთვის ვეზდებოდით აბსოლუტურად როგორ გამოიყენებდა ისეთ ნივთს. ერთხელ ჩამოუტანე ყურანი ბულგარულ ენაზე, სტამბოლში როგორ ხიდე და უდევს სახში ვერაფერს ვერ უშვებ. ფათაშოს ჩემთვის რუსულად წამოიგონა და ის მეც ვერ გავიგე ბევრი ვერაფერი. ისეთ ციგნია რომ ვიღაცა მომზადებული კაცი უნდა გეზდეს გვერდზე, ვინც იცის ბევრ რამე უნდა გეცდეს. ხო და იმას აქვს ბულგარული. პირველი ეგ მახსენდება. მე პარლამენტის ეზოში ვისაჩუღებდი ერთ-ერთზე, უმრავლესობიდან და უმცირესობიდან.
Ხო, ყავს, აქეთ უმცირესობას ყავს კედრაშვილი მოჭიდავე. აჰა. იმათ ბევრი ყავს და არჩიან თვითონ. იმათ 1-10 კაცი ყავს. აჭიდავდი. ჭიდავით დაიწყონ და მე საჯი არ იქნება და რაც უნდა ისკნა. ემ ღდელმა რა მანქანით უნდა იაროს შენი აზრით? ღდელმა? ღდელმა. რაც უხდება ემ მანქანით? მე რა უხდება? პრადო უხდება? სხვათაშორის ეს პრადოთი შეიძლება იაროს, მაგრამ ძალიან ახალით რო დადის, მანქანას რო ეტყობა ფასი და ახლობს რაღის და ანუ ცოტა ახლარი პრადოებით მაინც იარონ, მაგას ამბო. რაობიც ხანდახან გაღიზიანებას იწვევს 50000 ევროზე უფრო ძვირიანი მანქანით რო დადის. აჰა. მოდელი რომლის მრევლიც ზოგადად ალბათ ღატაკია, მაგრამ ყველა საუთარი ისაა, რომ ეს პრადოთ ამ რევლიდან ვიღაცა მაჩუკა, როგორც წესი. ბევრი სტუმარი ყოლია გადაცემაში, ყველაზე ძალიან ყველა საინტერესო ვინ იყო? ვინ გახსენდება? ო, საინტერესო და სულიერი საზრდო თუ მივიღე რომელიმე სტუმართან საუბრისგან. მე გიქხები. მიიღია რომელიმე სტუმრისგან სულიერი საზრდო? არა, ან თუ მეია და ცოტა კალორია ძაან. რამენაირი საზრდო? რამენაირი სასაცილო ბევრი შემიძლია გავიხსენო, რომ მათ შორის ისეთი რომელსგანაც არ ველოდი. აი ვისგან არ ველოდი და ვინ გაამართლა? იცით რა არის, აი კაცები შორ ვაროთ იქო ოთხნი ვართ და განსხვავებული ხალხი ვართ. განსხვავებული რაღაცები კი გვაქვს, იმთან ხვდებით, მაგრამ რაღაცებზე აი მე ეს არ მომწონს. ის ამოს რატო ამ გადაცემისთვის გაიქნება. ხო, მაგრამ ეს ისეთი კაცია, რაღაც კომპრომატები ხო გვაქვს ყველას, დამახსოვრებული ამა თუ იმ ადამიანზე და ყოფილა შემთხვევა, რომ მე ვიძახდი რომ არა, ეგ კაცი არ გვინდა, მაგრამ მოვიდა სასაცილო გამოსულა, არ მინდა ეხლა თქვა სახელები და გვარები, იმიტომ უფრო შიდა საქმეა ჩვენი. აი ვის მოიყვანდი? რა შეგეწყოს? არა მარტო ქართველს საერთოდ. სტუმრად. იცი მანდ რა ხდება. სადღაც 3-4 წლის წინ უკვე აღმოაჩინე რა ამ ქართულ გადაცემებს აქვს რაღაც კალაპოჩი ჩასხდნენ უკვე. იძულებული ხარო გაითვალისწინო, ვინც ცხოვრობს აქ, ვინც ხუმრობს თუ წერს თუ პოლიტიკოსია, ძირითადად ამ ხალხში უნდა იტრიალო, ხო? და მაშინ ჩემ თავს უთხარი, შეუთანხმდი. უბრალოდ ჩემ თავში ხომ ერთი ადამიანი არა, რაღაც იმზვიან იქ გამათობენ. ცოტა ეგოისტი, ვიღაც მუტრუკი, შემრიგებელი, მეამბოხე და ესენი ერთმანეთს შეთანხმდნენ, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს, 10 წუთი რომ რაღაც სასაცილო გამოვიდეს, ამის გაკეთება შეიძლება. ამიტომ იმის მერე ყველას ველოდები, არავისი აღარ მაქვს პროტესტი. გინდა უცხოელი მოვიდეს, გინდა ქართველი, გინდა სულო გაპარაკი არ იცის ისეთი. ხუმრობა რაზე არ შეიძლება? გააქვს ესეთი რაღაც თემა? ტრაგედიებს. განსაკუთრებით ისეთ ტრაგედიებზე, რომლის ჭირის უფალიც ჯერ კიდე ცოცხალია, თორე ხა პირველ მსოფლიო ომიც ტრაგედია იყო, მაგრამ ვინ არის მომკითხავი? აი ჰოლივუდის ყველაზე კეთილი ვარსკვლავი ვინ არის? სახით რო იმ შეყო გამომეტყველებით. ტომ ჰენქსი კეთილი სახის კაცია. მე ბევრი ყავთ იმათ. ხალი? კეთილი? აჰა. სახე და გოს ვერ ვიხსენებ, როგორც გითხარ, ბევრი ფილმი არ მაქვს თანახი, მაგრამ მეგრაიანი? მეგრაიანი არის. არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს სახელი და გვარი ის არის, ვიზეც მე ვფიქრობ, მაგრამ ქერა საყვარელი გოგო. ქერა არ არის. იმ ფილმში ციტელი თმა ქონდა მე რაშიც. აი, ეკითხა. აი, იყოს ტომ ჰენქსიც შემოიფარულოთ. ნუ მე თუგნება. აი, ყველაზე არაადეკვატური სადღეგრძელო რა მოგისმენია?
ხო, მე ცოტა ისეთი კაცი ვარ. გველი ვარ ჰოროსკოპით, ხმაური არ მიყვარს და სუფრებზეც იშვიათად დავდივარ და მაინამაინც ვერ ვიხსენე. და უცნაური სასმისი რა გინახავს? სასმისი არ მინახავს, მაგრამ მიშამ შულდაძემ მოყვა ერთხელ და წარმოვიდგინე და ძალიან სასაცილო იქნა. ჟოლოფიდან დარლება, ვიღაც ემონდან ასხავს ახურავს და ქვემოთ ვიღაც ელოდება. რომ დადიოს. ძალიან სასაცილო სანახაობა იქნა. აი დღევანდელ პოლიტიკურ სივრცეს ქართულს რომელ ანდაზას მიადგამდი? აღდგომა და ხვალეო რა, დაველოდოთ. ეს მოლოდინის რეჟიმში ვარ. ის ვითომ გავიდა ეს თაფლობის თუ რაც უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეხა ზამთარია ხო ეს ახალი წლები იქით სანამ იქ ხელი მოეწერება რაღაც ასოცირების ხელშეკრულებას, აბა იქ რუსული საფრთხე ესა ისა და ჯერ მოლოდინის რეჟიმია კიდე, მე მგონი ეს წელიც ეგრე იქნება. განსაკუთრებით შემოდგომამდე არ ველოდები რამე სერიოზულ. ანაქიდან ანიქიდან აი ქართველობა რო წაგართვან რას იზამ? მინდა წამართოს ქართველობა. ჩინელმა. მითხრასო, შენ ხარ ჩინელი? აი, არ ვიცი, მაგრამ ხო ვარ თმევენ ვიღაცებს. ქართველობა წაგვართვესო როგორი. როგორ ფიქრობ რა, როგორ ხდება ეგ? არა, ეგეთი ხალხის ხო ვიცი, ვინც არიან ეგეთი ხალხი, მაგრამ მე არ მესმის ეგეთ ხალხს. ქართველობა აგვართეს ძირითადად ეგ მოაბეს იმას, როცა პირადობის მოძმობიდან ამოიღეს ქართველობის ეკვიზიტი. მაგაზე მოგიყვები ერთ ამბავს. მაშინ სწავლობდი ქუთაის უნივერსიტეტში და ბოლო კურსზე ვიყავი ალბათ. რო ხედავ განცხადება არის მიკრული კედელზე, რომ დღეს გამართება ერთ-ერთ დარბაზში უნივერსიტეტის განხილვა ამ თემის პირადობის მოძმობიდან ეროვნების რეკვიზიტის ამოღების შესახებ და უნდა მივიღოთ რეზოლუცია თუ რაღაც მიმართვა და თემ ერთ კურსას უთხარი რომ დავესწროთ ახალისო იქნება მეთქი. მივედით და ჩვენ თუმაძი ვართ და ეგეთი ღონისძიება როგორც წესი ვიღაცის მიერ ხო არის ორგანიზებული და იმას აქვს შედგენილი ვინ ვის მიერ უნდა გამოვიდეს და ახლობით რა უნდა თქვას ისიც სიცცალმა. და არავით არ მსჯელობა იქ არ მიდის. ეს რატოა კარგი ან რატოა ცუდი ან რას მოიდას. ძირითადად გამოდიან და ყვებიან ლექსებს, რომ რა კარგია, რომ ქართველი ხوار. ჯერ მოყვა ერთმა, მერე მეორემ, მერე ოსურგვარიანი გოგო გამოიყვანეს და თქვა, რომ ორი ამაყია, რომ ქართველი დედაყავს თუ რაღაც. მერე სტუდკავშირის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი გამოვიდა და თქვა, რომ როგორ ცხენია, რომ ჩოხა არაცვია. იმ მომენტში და ცხენით არ მივიდა იმ დღეს მაში უნივერსიტეტში. მე ამას აყვნენ ისი პროფესორ მასწავლებლები ზუსტად იგივე პათოსით. მათ შორის და რა უნდა გვასწავლოს ჩვენ ამერიკამ ამ ხედა ისავართ კულტურის ქვეყანა და ისტორიის და ამ დროს თემა უნივერსიტეტმა იცო მის შვილი ამერიკაში სწავლობს. და სწორედ იმიტომ რომ ეს არის პრორექტორი თუმცა არის ამან იმუშავა, რომ ის იქ დასულიყო. მოგე დიდი ფარს ხედავ და ამ მოპასუხე არავინ არ არის რა. არც იქიდან სტუდენტებიდან, არც პროფესორები და უცებ ადგა ერთი ბექტორი, სხვათა შორის ეხა დეპუტატია და ეხა აღარ არის ეგეთი კაცი. აი ეს ნიშნიანიძე როა ქართული ოცნებიდან თუ ახსოვ. არა, სპორტი უნდა ავაშენოთ ქუთაისში რო იდა. ქუთაისში ყორცაშენ. ხო, ეგ კაცი ადგა და თქვა რომ ხალხო მოიცავე ხა ცოტა სერიოზულად შევხედოთ ამ ამბავს. აქო რო წერია ეს ეროვნება ქართველი, ეროვნება სომეხი, ეროვნება აზერბაიჯანელი. ესე თუ დარჩაო ახლა კი დემოგრაფიული ვითარება ჩვენ სასარგებლოა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ შობადობის ტემპი როგორია გამრავლების, ერთ 3-4 თაობის მერე ესენ წამოგვეწევიან და უფრო რეალური საბაბი ექნებათ მოითხოვონ რამე უფლება ზედმეტი რა, ან ავტონომია, ან რამე ეხლა მაშინ მომავალში რა იქნება ზუსტად ხوارის და ამას ჩვენი ხელით რატო ვაძლევთ? მოდი ეს საერთოდ ამოვიღოთ და დარჩეს საქართველოს მოკავება.
მეთქი გაგი მაგის ღვეთმა ზუსტად ისაი რასაც მე ვფიქრობ, მაგრამ მე ვერ ვამბობ ხა სტუდენტი ვარ, არავინაირი ავტორიტეტი იქ არა ვარ, მithumetes ესეთი განწყობა ხო იყო. ხო და წამოუხდნენ ამ კაცს და ჩამოაგდეს იქიდან ტრიბუნიდან თვითონ დაანჩენა პროფესორ მასწავლებლებმა და მიიღეს დიდი ზარზე იმით, იცა რომ ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ რომ უნდა დარჩეს ყველა სტუდენტი და პროფესორი. მე ინტერესს ვიცნობდი ამ სტუდკავშირის და მიციღო წარმოადგენდა ეს ყველას მაინც ნუწერ ცირცხვილი ამეთქი ან დიდი ნაწილი ან აქ შეკრებილი რაღაცა ფორმა მოიფიქრეთ მე. ხო და რეალურად ის რომ ამოვიდეს რა დავკარგეთ? ახლა გავიდა იმის მე 15 წელი. რამე გაფუჭდა მაგით. არაფერი. ხო, არაფერი და მომავალში კიდე ერთი შარი მოვიცილეთ მე მგონი. ხო და თუ უფრო მეც გავიაზრეთ ეგეთ ეგეთ დროს და პირდაპირ არ გაგვახს სადღეგრძელოთი არ მიუდგებით პრობლემის განხილვას. მაშინ გამოსავალიც უფრო მალე. მაშინ ვერავინ ვერ წაგვართმევს ქართველობას, ხო? ერთ ვის რა თუნდა რო წაგართვას იმას რა თუნდა ჩინელს შენი ქართველი შენზე უნაკლებად მოწონს ჩინელი რო არის თუ ის პატარა ერიშვილია თუ ისტორია არა აქ თუ მრეწველობა არა აქ თუ ჯარი არ ყავს თუ რა რატო უნდა წაგართვას ქართველი არ ვიცი დიდი მადლობა ჩვენთან რომ მოხვედი წარმატებებს გისურვებ შენ საქმეში წარმატებები თქვენს